ჩემთვის იდეალური დილა არის ბუნებაში გაღვიძება. სიმშვიდე, ხეები, ჩიტების ხმა. ბავშვობისას სოფელში მახსოვს უთენია ვიგუძებდი, რადგან გადმოცემით ჩვენ საგვარეულო სახლში ალმასი იყო გადამალული და მას ვეძებდი. ალმასი ვერა, მაგრამ ერთი რამ აღმოაჩინე. მზის ყოველი ამოსვლისას არის რამდენიმე წამი, როცა შეგიძლია ახალი დღის სრულყოფილება იყოს. წვიმიან ქალაქშიც, თოვლიან ქალაქშიც, ცაში, გაშლ ზღვაში, სამსახურში თუ მოგზაურობისას მნიშვნელობა არ აქვს, სად შეხვდები განთიაც. თუ გაგიმართლა და ეს წამები ხელში მოიგდე, ის დილა იდეალურია. თუმცა ყოველი დილა იდეალური ვერ იქნება. შეიძლება მოხდეს საცობში, დაიგვიანო სადმე, ვინმე გადკინოს გული, ან შენ შემთხვევით ვინმე გაანაწყენო. ყოველდღიურებაში ყველაფერს ვერ გათვლი. ზუსტად ამაშია დილის მთავარი საიდუმლო. არ იცი წინასწარ რას მოგიტანს. ყოველი ახალი დღე გავს ზღვის ტალღას. ყველა ტალღა ერთმანეთისგან განსხვავებულია. არასდროს არ იცი, როდის რა ტალღა მოდის. და შენზეა დამოკიდებული, ჩაგიცრებს თუ ზემოდან მოექცევი. თავარია ყოველ ახალ დღეში ის დაფარული ალმასი იყო. და ნებისმიერ ამოში გაიღიმო და თქვა: დილა მშვიდობისა, ახალი დღე დაიწყო.